Marneulis numărul 22, Salko Sarchevno Comisia și Tres Odsteuxtivnis, Tristes Rigis Mihadit Hela Halik, Enges Rezbiulet, Enebis Texis Dam Icebada, Kushendes Hodomaze, Atiubnis, Gadat Luis Rezultate, Smihadit, Oriubnis, Ozatet Medita, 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 Atiubnis gada tu lichea de gat. Mi da gîtchat ram ertad erti ubani. Cam xalut az da merve ubani. Sadat subiect ismir mica bolle. Xme bis raudane ba arshet sulila da igive agmoj darati. Xaukush da pixire bolle. Dana ceni xalgan mi da gîtchat ram absolutat gans xal bolche de gbe condat subiecte. Subidre realo bashi xo. Est haus tavat mi uti tepsi masram rodisat sa xala. Otxmuz da otxubni Neuși, da, e sarari, șem, tchovi, tchovi, da, e sarari, șem, mai inda, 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 საკუთარი ინიციატივით ორი უბნის შედეგები ბათილაცნო და დარწმუნებული ვარ ეს მხოლოდ მხოლოდ იმიტომ გააკეთეს ასე მშვიდად წყნარად და ხმების რაოდენობა იმიტომ მიიღეს რომ დაითვალეს წინასწარ რომ შედეგებს ეს გავლენას არ ახდენთ და ერთადერთი 1%-ით ნაკლები აქვს ახლა ქართული ოცნების კანდიდატს თორემ დამერწმუნეთ რომ მეორე ტურის ალბათობა რო დამდგარიყო ამ ორი უბნით ასეთ მშვიდად წყნარს ხდომას აქ ვერ იხილავდით მაგრამ ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დამთავრდა მარნეულში და თოფჩიშვილი გამგებლად არჩეულია, იმიტომ რომ წინ კიდევ არის რამდენიმე ეტაპი. Ეს გახლავთ როგორც სასამართლოს, ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიის ეტაპები, რასაც ჩვენ აუცილებლად მივმართავთ და გამოვიყენებთ. Ჩვენ გავასაჩივრებთ იმ განკარგულებებს, რომელიც მიიღო გუშინდელ გადათვლილ უბნებთან დაკავშირებით მარნეულის საოლქო კომისიამ. Ეს ერთი, მეორე, ასევე გავასაჩივრებთ მარნეულის შემაჯამებელ ოქს რომელიცაც დღეს უყარეს კენჭი, ამის შემდეგ ეს იქნება რა თქმა უნდა სასამართლოში, ამის შემდეგ უკვე ცენტრალური საარჩევნო კომისიის ეტაპზე გადავალ და ცენტრალური საარჩევნო კომისია თუ არ გაითვალისწინებს იმ მდგომარეობას, რაც იყო მარნეული საარჩევნო უბნებზე და იგივეს დატოვებს ზალაში, რა თქმა უნდა ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგები შემაჯამებელ ოქს მარნეულის ნაწილში აუცილებლად გავასაჩივრებთ. ევანდერს ხომაძე პირველი საკითხი იყო ხელახალი კენჭის რუსთვის ბიულეტენების ტექსტის დამტკიცებაზე მივიღეთ განკარგულება, დამტკიცდა ბიულეტენის ტექსტი. მეორე საკითხი იყო, როგორც მოგეხსენება, გუშინ სასამართლოს დავალებით მოხდა 10 უბნის ბიულეტენების ხელახალი გადათვლა. ორი უბანი დღეს კომისიის გადაწყვეტილებით ბათილად იქნა ცნობილი. ეს უბნებია 31 და 39. Patilat იქნა ცნობილი მხოლოდ გამგებლის კენჭისყრის შედეგები. Ასევე მოხდა შემაჯამებელი ოქმის შედგენა, რაც მალე დაფიქსირდება შემაჯამებელი ოქმის დედანზე დაიწერება და მოეწერება ყველა კომისიის წევრის მიერ ხელი. გამგებელი გამოვლენილია მინ გაიმარჯვა, მერაბ თოფჩიშვილმა გაიმარჯვა 51%-ით. Proporțiunile sistemit, urmează tormeti, teleroamia, tedi procente, tuzustat maxus, cartulii ocnebis, partia mi-ego, amit mas mi-ego, narva mandate, hutmet mandate în Sagrebuloși, huti mandate mi-ego, etie națională droba, sori, burgeanadze, ca etie nebul opoziția. Radșe, heba, majoritarebs, trometi, etmandate, ani majoritarul Olkidan, texmeti, șegeame bulia, ori, ერთმანდატიანი ოლქის შედეგები ვერ შევაჯამეთ იმის გამო, რომ ხელახალი კენჭის ნომერ ჩადებდეს 25 და 57 უბნებზე. ამ 16 ოლქში მანდატები პირველ ოლქში, ქალაქში, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა გაიმარჯვა. კაპანახჩის ერთმანდატიან მაჟორიტარულ ოლქში გაიმარჯვა ვეტერან და ძალოვანთა ალიანსის წარმომადგენელმა ელხან მუფტიევმა. დანარჩენ 14 ოლქში გაიმარჯვეს ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატებმა.
საჯარო სკოლებში სამედიცინო კაბინეტები აღდგება ამასთან დაკავშირებით გადაცემა დღეს პირდაპირ ეთერში განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ ისაუბრა და პროექტის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. Ჩვენი მხარდაჭერა ძირითადად არის ის, რომ ვიხელმძღვანელებთ, რა თქმა უნდა, სტანდარტით და იმ საკვალიფიკაციო მოთხოვნებით, რომელიც ერთობლივად ჩვენ შევიმუშავეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან. Ჩვენ მოვაწესრიგებთ ექიმის კაბინეტებს, ჩვენ შევისყიდით ყველა საჭირო ინვენტარს, რაც არის ფუნქციონირებისათვის აუცილებელი, მაგრამ რაც შეეხება უკვე კადრის შერჩევას, მათი საქმიანობის მონიტორინგს, ამას უკვე განახორციელებს, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად ჯანდაცვის სამინისტრო. Ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვნახოთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, წერტილებში გეოგრაფიული დაფა აქვს ხედველობაში, რომ ჩავატაროთ, ასე ვთქვათ, აი ეს პირველადი სამუშაოები, ანუ პირველად განახორციელოთ პროექტი. Ამიტომ პილოტურ სკოლებში, სასი სკოლა, რომელიც გვაქვს ჩვენ ახლა აღებული ამჟამად, აქ იქნება ქალაქის სკოლაც, რაიონის სკოლაც, სოფლის სკოლაც, და აქედან გამოჩნდება რომელ სკოლას, რა მხლა კონტინგენტს, რა სერვისი სჭირდება, საკმარის იქნება თუ არა ერთი ექიმი დაჭირდება, თუ არა მას დამხმარე, რამდენი იქნება სამუშაო საათები, განაკვეთი და ასე შემდეგ. აღნიშნულ ინიციატივას მიესალმა და დროული უწოდა მარნეულის ნომერ მეორე საჯარო სკოლის დირექტორმა თამარ ტატიკაშვილმა. მისი თქმით, ისეთ დაწესებულებებში, როგორიც სკოლა, სამედიცინო პერსონალი აუცილებლად უნდა იმყოფებოდეს. ქალაქის მინისტრის ინიციატივა ძალიან დროულია, ცოტა დაგვიანებულიც კი არის. დროულია და აუცილებელია. Dar atunci are să uțilebele. Როდესაც არ აქვს მნიშვნელობა, ხო, სკოლა დიდია, პატარა არის, ბავშვები დარბიან და ალბათობა ტრამვირების არის ძალიან დიდი. აქედან გამომდინარე, როდესაც ბავშვი წაიქცა, თავი გაიტეხა. ან მასწავლებელი გახდა ცუდად, ან ბავშვი გახდა ცუდად. ჩვენი ძულებული ვართ სასწრაფოს დაველოდოთ. მაშინ როდესაც სასწრაფომ შეიძლება დაიგვიანოს და ნუ რაღაც გამოგვრჩეს ჩვენ. Da, ყოფილა ხოლმე შემთხვევა, ახლა თვითონ ჩვენი სკოლის მაგალითია, როდესაც 1400 კოლექტივში მასწავლებელი მოსწავლეებიანა. Problemuria ეს. Da, რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ დაგჭირვებია, დაგვიანებია და ნუ წყალწაღებულები ვიყავით, არ ვიცით რა გავიქნებინა. ჩემი სახსრებით შევიძინე თვითონ ეს პირველი მოხმარები სამედიცინო საჭიროებან, ეს წამალია თუ ბინტი და შესახვევი, ნუ სამედიცინო პრეპარატები, პირველი მოხმარების, ეს არის გულის, ეს არის წნევისა და ესეთი რაღაცა. Და მაქვს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არ ქონს ჩვენ სამედიცინო კადრები. ბავშვებისთვის აუცილებელია გარკვეული სამედიცინო ჰიგიენური წესების სწავლება. Და ვინ თუ არა სამედიცინო პერსონალმა შეიძლება გააკეთოს ეს კვალიფიციურად და უკეთესად. Როგორც მინისტრი განმარტავს, პროექტის განხორციელებაში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად ჯანდაცვის სამინისტროც აქტიურად იქნება ჩართული. ორასლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე ოჯახები ყოველთვიურ დახმარების სახით ფულად შემწეობას მიიღებენ. ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას საინფორმაციო პორტალი ინტერფაქტ ნიუსი ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციით ახლო მომავალში სოციალურად დაუცველი სტატუსის განსაზღვრის წესი შეიცვლება. უმწეოთა ბაზაში მოსახვედრად მთავარი კრიტერიუმი არა საყოფაცხოვრებო ნივთები, არამედ ოჯახის შემოსავალი იქნება. წინასწარი ინფორმაციით ფულად შემწეობას 200 ლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე ოჯახი მიიღებს. ფულადი შემწეობის დანიშვნა ან გაუქმება მინიმალურად იქნება დამოკიდებული სოციალური აგენტის სუბიექტურ შეფასებაზე. ფაქტთან დაკავშირებით მარნეულის სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელმა კომენტარი არ გააკეთა. როგორც მან პირად საუბარში აღნიშნა, ოფიციალური ინფორმაცია ზემდგომი ორგანოებისგან ჯერ არ მიუღიათ. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში მცხოვრები ციცინო მელენჩუკი კი ერთ-ერთია მათ შორის, რომელიც სოციალურად დაუცველი სტატუსს ატარებს. მისი ოჯახი სამი წევრისგან შედგება. შემოსავალი კი 150 ლარიანი პენსიაა. მისი განცხადებით, სტატუსის მისანიჭებლად არაერთი შემოწმება გაიარა. სოციალურმა აგენტებმა მისი საცხოვრებელი რამდენჯერმე გადაამოწმეს. ციცინო მელენჩუკი სიახლეს მიესალმება და აღნიშნავს, რომ ყოველივე ამის შემდეგ პროცედურები უფრო გამარტივებული იქნება. Pensia mea a 156 lari. Dahmariba ce greiaș. O ce așa de interviu scolat? Sami. Sami, te-ai rășit, mă s-a valit scolat. Scolat, pe el. Ho, ah, te-ai rășit,
ქულები თუ დიდი იყო, არაფერს არ გაძლევდნენ. თუ ეს ან ტელევიზორი ქონდა, არ რაღაცა ქონდა, ამაზეაც ეს გააქვს, გააქვს და არ გაძლევდნენ. ხო. რამდენი ხანია რა სოციალურ დახმარებას იღებ? ეგ 116 ლარი მაგალითად სულ არის, ავით 2 წელი თუ 3 ასე და ისე ადეთაც ღებულობდის, მაშინ ცოტა იყო. მე კარგი იქნება, ხო. აღსანიშნავია, რომ საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიღმა დაახლოებით 5000 ოჯახი ცხოვრობს. აქედან ფულად კომპენსაციას მხოლოდ 150 000 იღებს. დანარჩენები კი სხვადასხვა შეღავათით სარგებლობენ.